Მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე შემოგთავაზებთ ჩემი აზრით ძალიან საინტერესო ვიდეოს, სადაც ჩვენ ვისაუბრებთ ხელოვნურ ინტელექტზე, ასევე Nvidia-ს ახალი სერიის ვიდეო ბარათებზე, რომელიც საშუალებას გვაძლევს, აი ზუსტად უფრო სწრაფად ვიმუშაოთ აი ამ ხელოვნურ ინტელექტთან, ასე რომ ვთქვათ. Და რა თქმა უნდა, აქ მარტო არ იქნება საუბარი, აქ ასევე ჩვენ გავტესტავთ ახლად გამოსულ Photoshop-ს, ნუ რა თქმა უნდა, ეს Photoshop-ის ჯერჯერობით ბეტა ვერსია არის რა, ჯერ ასე რომ ვთქვათ, მუშაობენ სრულ ვერსიაზე და ნუ ვნახავთ ახალ ინსტრუმენტებს, სადაც ნუ ზუსტად აი ზემოთ ხსენებულ ხელოვნურ ინტელექტს გამოვიყენებთ სხვადასხვა დანიშნულების და სამუშაოების შესასრულებლად. Პირველ რიგში მეგობრებო, მოდით დავიწყოთ იქიდან. 20 წუთით მოგიყვებით 40 სერიის ვიდეო ბარათებზე, იმიტომ რომ ნუ ჩემ ძველ მაყურებელმა კი იცის უკვე რა უპირატესობები და რა სიახლეები არის 40 სერიის ვიდეო ბარათებში, მაგრამ შეიძლება ძველ მაყურებელს შორის იყოს ახალი მაყურებელიც, რომელმაც არ იცის რა ხდება 40 სერიის ვიდეო ბარათებში და უცებ გადაურბინოთ ამ ყველაფერს. ესე იგი, დავიწყოთ იქიდან, მეგობრებო, რომ 40 სერია ვიდეო ბარათებში გამოიყენება ახალი არქიტექტურა Ada Lovelace, ან Ada, როგორც ძინათ ისე დაარქვით, ეს არის ახალი არქიტექტურა. Ასევე 40 სერიის ვიდეო ბარათებში, რა თქმა უნდა, არის უფრო განვითარებული RT ბირთვები, ტენზორ ბირთვები და ასე და ასე შემდეგ. Და რა თქმა უნდა, უფრო განვითარებული ხელოვნური ინტელექტი. Აქვე იმას გეტყვით, მეგობრებო, რომ 40 სერიის ვიდეო ბარათები არ არის მხოლოდ გეიმინგისთვის განკუთვნილი, ანუ ეს იყო ადრეს მცნება, რომ ნუ თუ ვიდეო ბარათი არის გეიმინგი, ესე იგი უეჭველი თამაშებისთვის არის ეს ვიდეო ბარათი შექმნილი. Ара, ეს მცნება кайხანი უკვე царსულ შაბარდა. ვიდეო ბარათები გამოიყენება მაგალითად 3D მოდელირებისთვის, ვინც მუშაობს გრაფიკაზე, ასევე ინჟინერებისთვის, ინჟინერულ პროგრამებში. Რა თქმა უნდა, ფოტო ედიტინგი, ვიდეო ედიტინგი, ნუ პირადად მე ხშირად ვიყენებ Adobe Premiere-ს და ნუ ხო ხვდები ძალიან, ასე რომ ვთქვათ, იხვეწება და ნუ ძალიან სწრაფად ხდება უკვე აი ამ პროგრამებში მუშაობა. Და რა თქმა უნდა, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. Ну, პირადად ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ ძალიან, ასე რომ ვთქვათ, საგზნობლად დროს მიზოგავს ეს ყველაფერი. ვიდეოს დასაწყისში, მეგობრებო, ვახსენეთ ხელოვნური ინტელექტი და უკვე, ну, გვინდა ეს თუ არ გვინდა, შემოდის უკვე ნელ-ნელა ჩვენს ცხოვრებაში ხელოვნური ინტელექტი და დღეს ჩვენ განვიხილავთ Photoshop-ის მაგალითზე, თუ როგორ გვეხმარება ხელოვნური ინტელექტი სხვადასხვა სამუშაოების შესრულებაში. 40 სერიის ვიდეო ბარათები, მეგობრებო, რა თქმა უნდა, აი ამ ყველაფერში საგზნობლად გვიზოგავს დროს. Ანუ უფრო მალე ხდება და უფრო სწრაფად ხდება გენერირება ამა თუ იმ სამუშაოს Photoshop-ში და სხვა კიდე მრავალ პროგრამებში. მოგეხსენებათ, რომ Nvidia-ს ძალიან ფართო ხარდაჭერა აქვს პროფესიონალურ პროგრამების, გეტყვით ახლა ზუსტ ციფრსაც, 110 პროგრამა არის, მოკლედ, აი ამ ეკოსისტემაში გაერთიანებული, რაც ძალიან კარგია და რაც უფრო დრო გადის, უფრო მეტი და მეტი პროგრამა ემატება და ემატება ამ ჩამონათვალს. აქვე გაჩნდება კითხვა, რატო მარტო 40 სერიის ვიდეო ბარათები? აქვე გიპასუხებთ. არინერიულოთ. ვისაც გაქვთ, მეგობრებო, 20 სერიის ვიდეო ბარათები, ასევე 30 სერიის ვიდეო ბარათები, იგივე ნაირად აქვს აი ამ პროგრამების მხარდაჭერა, ასე რომ ვთქვათ, ამ ეკოსისტემაში, რა თქმა უნდა, ეს ვიდეო ბარათებიც არის გაერთიანებული. უბრალოდ 40 სერიის ვიდეო ბარათები აი ამ დანიშნულ, ასე რომ ვთქვათ, სამუშაოს უფრო ეფექტურად და უფრო სწრაფად ასრულებს. ასევე, მეგობრებო, 20 წუთი ვთქვათ gaming ლეპტოპებზეც. როგორც ვახსენეთ, რომ gaming ვიდეო ბარათები უკვე აღარ არის მხოლოდ gaming-ისთვის, იგივე შეგვიძლია თამამად ვთქვათ gaming ლეპტოპებზეც. Gaming ლეპტოპი უკვე არის ეს საკმაოდ მძლავრი მოწყობილობა, კომპაქტური მოწყობილობა, რომელიც თქვენს მიერ დანიშნულ ყველა დავალებას შეასრულებს უნაკლოდ. პირადად ჩემს გამოცდილებას გაგიზიარებთ, იცით ჩემ ძველ გამომწერებმა, რომ მე მქონდა gaming ლეპტოპი, რა თქმა უნდა, Nvidia-ს ვიდეო ბარათით. ეს ვიდეო ბარათი იყო RTX 3080 და უმკლავდებოდა ჩემს ყველა დანიშნულებას უნაკლოდ 10-იანზე. იქნებოდა ეს ვიდეო ედიტინგი, ფოტო ედიტინგი, ნუ gaming-ზე ლაპარაკი ზედმეტია. ზუსტად ეს gaming ლეპტოპები, მეგობრებო, გამოადგებათ მოსწავლეებს, სტუდენტებს თავისი ყოველდღიური დავალებების და პრეზენტაციების შესრულებაში. მეგობრებო, რახან შევეხეთ gaming ლეპტოპებს, მოდით ცოტა განვავრცოთ ეს თემა და შევეხოთ
კიდევ სხვა კლას და ეს კლასი არის სერტიფიკატი, სერტიფიცირებული ლეპტოპები, რომელიც გაერთიანებულები არიან. Sfântul șoris aruicodi, ehla bolo periodi gauvigi amici sahebe, aruic GeForce RTX Studios certificat, era se o tocatra, clasi. Es aruic upro profesionaluri, davale bebistuis, upro seriozuli davale bebistuis, ogorica aruic magalitat gaming developer bebistuis, aseve vinț, zalian berusa montajeps, inginere bebistuis, da se da se șemnic. Anu, aixan ne ceau sau, mag, ასე ვთქვათ, მარკირებას, რომ უკვე იცოდეთ, თუ აი ამ მარკირების ლეპტოპი ან სამუშაო სადგური შეგვთან სადმე, ესე იგი, ნუ ეს არის უკვე ახალი კლასის მოწყობილობები. Ხო მართლა, კინაღამ დამავიწყდა, ამ კლასში გაერთიანებული ლეპტოპების ეკრანები უკვე ქარხნულად, ანუ ქარხნულად უკვე არის დაკალიბრებული ფერები პროფესიონალურად. Მოგეთ მეგობრებო, ახლა უკვე გადავიდეთ პრაქტიკაზე, როგორც ვიდეოს დასაწყისში გითხარი, დღეს ჩვენ გავტესტავთ ახალ Photoshop-ს, რომლის საშუალებითაც ჩვენ გამოვიყენებთ ხელოვნურ ინტელექტს, ნუ ეს არის ჯერჯერობით ბეტა ვერსია და იმედი მაქვს, რომ მალე გამოვიყენებთ სრული ვერსია. Და დღეს ჩვენ სისტემაში გვიდგას, K-ში გვიდგას Nvidia-ს ვიდეობარათი, პალიტი, დუალი, დუალ ვერსია RTX 4070. Მოკლედ, შეუდგეთ ახლა, ჩავთვალოთ Photoshop-ი. Am nahot rașe uzlia, helonur intelect. Moglet megobrebo, gada vedi tu pe Photoshop ze, quelaze sa intereso nazilze, trevande video și ce mi azrit, da esaris beta versia, beta versia Photoshop. Sadat scamovi enept helonur intelect. Hohtuebit. Ce ca să ne trom, video baradze testau tehla. Palitizgan, dual versia, ormoci samozdati. RTX 4070. Ese egi ra hteba megobreba. Nu, esti suratia moklet. Cholobriu suratia. Hohtebit, nu. Da. Nu patara suratia, ra, gwe patara veba, eha, hohtebit. Ragatsa gwinda ro gagrzeleba konde sam surats. Moklet. Shegvizlia, a esti ragatsa gavaketot. Nu, eha me Photoshop-is zalian didi mtsodne ar var. Megobreba, ra. Da, vinți ca profesionalii mei micure, zalian argan, nu gam și zalian. Zalian tot. Hoda, mi-u hedeva timisa, ro zalian arvici mei, hai, Photoshop-i de ase șemdec, mi-u hedeva tamisa. Me zalian da mehmareva e hla helonuri intelecti. Hohtepit. Kai, modi te hla, veliul aparat din care și gawak zelot e surati, da. Aketat gawak zelot. Zevitat gawak zelot. Kwevitat gawak zelot. Როგორც ხედავთ, მეგობრებო, დაემატა, ნუ ასეთი ველი. Სადაც ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ სხვადასხვა რაღაცეები, ნუ ამასაც ცოტა ხანში გავტესტავთ. ჯერჯერობით არაფერს არ ვწერთ აქ, დავტოვებთ როგორც არის და ვაწვევით Relax Generate. დავაწვევით, აქ ხდება უკვე ინფორმაციის გაცვლა. აქ არის ნეირონული ქსელები, თემები და ასე შემდეგ. Და სტრაფად ხარისხიან შესრულებაში ზუსტად გვეხმარება Nvidia-ს 40 სერიის ვიდეო ბარათები, მეგობრებო. ხო ხვდებით? აქვე გეტყვით იმასაც, რომ ამ ყველაფერს აკეთებს, რა თქმა უნდა, ძველი თაობის ვიდეო ბარათების, როგორც არის M20-30 სერიის ვიდეო ბარათების, მაგრამ ეს უფრო სტრაფია. ასე რომ ვთქვა. აი, როგორც ხედავთ, მეგობრებო, ჩვენმა ხელოვნურმა ინტელექტმა გადაწყვიტა, რომ აი ესე გაეგრძელებინა ეს სურათი. აქ არის გვერდზე სამი განყოფილება, სადაც ჩვენ შეგვიძლია ავირჩიოთ ჩვენთვის სასურველი ასე რომ ვთქვათ ვარიანტი. Მე მგონი რომ ყველაზე მისაღები აი ამათ შორის არის მაინც აი ეს. Ну, კიდევ ერთხელ მეორე მეგობრებო, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ჯერჯერობით ბეტა ვერსია. ესე იგი მეგობრებო, აი ეს ნერვებს მიშლის რა, ეს თოლია თუ რა არის, არ ვიცი, მაგრამ ну ძალიან ნერვებს მიშლის ახლა რა. Და ახლა რას ვიზავთ ჩვენ? ავირჩევთ აი ამ ინსტრუმენტს, ну, უკვე მოუნიშნე. Ki batono, მოუნიშნავთ ამას ესე. Შემოვხაზავთ, ასე რომ ვთქვათ. Ბევრი რო აღარ ვიწვალოთ ძველ Photoshop-ში და ხელით არ მოვახდინო ამის წაშლა, პირდაპირ generate და ჩვენი უძვირფასესი ხელოვნური ინტელექტი ყველაფერს ხუთიანზე შეასრულებს. აი ახლა, ну, თქვი თუ არა ეგრევე გააქრო. გააქრო ის ამოუცნობი ობიექტი. მშვენიერი, შესანიშნავი. Ეხლა მაგალითად, რა ვიცი, რა ჩავწეროთ. Მოდით, მოვნიშნოთ აი აქ. აი ესე. Არა, ესე არ მოვნიშნოთ. Მოდი რამე კარგად მოვნიშნოთ. Ну, кай, აი ეს
ეს ძალიან დიდი იქნება მგონი. Ნუ უნდა იყოს მაინც. Და აი ეს ველი რისთვის გამოიყენება მეგობრებო, ეხა უყურეთ. Აქ ჩავწერთ მთვარეს. დავაწვევით generates. Და ეხლა იმ მონიშნულ ადგილას გაჩნდება ჩვენს მიერ ჩაწერილი მთვარე. Ან ნებისმიერი რამ, რაც თქვენ გულს და სულს გაუხარდება. ნებისმიერ რამ შეგიძლია ჩაწეროთ და შენ გენაცვალე. Мара. Вау. Ესეთი მთვარე რატო გააკეთა, კაცო? Ну. Азари არა. Მოდი ესე მომნიშნოთ. Აი, ბიჭო, ეგ რა მთვარეა? О, აი, აქ ჩავწეროთ, მოდი. Аха. Ну, აქ რა სიზავს? Ისე მაგარი გასართობი რაღაცა, მეგობრებო, ა, რა სიტყვით. Мара, ცოტა არ იყოს ისეთია, ბიჭო, რაღაცა. ხვდებით რა. Კიდევ ერთხელ მეორე მეგობრებო, ეს არის ჯერჯერობით ბეტა ვერსია. Ну, ეს კიდე არა უშავს. Амас კიდე არა უშავს. Ну, ну, აი ეს ალბათ, არა ეს რაღაც ზანისა. Ну, აი ეს, აჰა, თუნდაც. თუნდაც. Ну, ეს ხა ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, ზომებს შეგიძლია დააპატარაოთ, უფრო მიამსგავსოთ, უფრო ჩასვათ აი ამ პალიტრაში და აი ყველაფერში. მაგრამ მე ხა ზედაპირულად გაჩვენებთ, რომ მიხვდეთ არს თუ რა ხდება. ხვდებით. ეს ეს ჩვენი შემდეგი სურათი, მეგობრებო. Ну, რაც შემხვდა Google-ში და რაც ავარჩი, ასე რომ ვთქვათ, გადმოწერე ეგენი, რა ეხა არ შემირჩევია და ასე შემდეგ. ხვდებით. მოდით ეხლა გავაკროთ პეპელა. რა თქვინდა ეხლა აქ პეპელა, მეგობრებო? დამე თანხმებით ალბათ. აქ ვჭირდება აქ პეპელა. ჰოპა. გავაკრეთ პეპელა. კარგად პეპელა. და პეპელას მაგივრად მოდით აქ ჩავსვათ ჩვენ ფუტკარი. ხვდებით. ნახოთ ახლა როგორ ჩაჯდება აქ ფუტკარი. იმედია კარგად დააჯდება. აი ესე მოხდა მისი გაქრობა. აქედან შეგვიძლია ვარიანტები ავარჩიოთ. Ну, რავი, პრინციპში ყველა ვარიანტი მე მგონი რომ მეტნაკლებად მისაღებია. Ну, მოდით იყოს პირველი. ძალიან კარგი. ახლა ჩვენ ავირჩიოთ ის ადგილი, სადაც ჩვენ გვინდა იყოს ფუტკარი. აი რავი, მოდი აი აქ იყოს თუნდაც. ფუტკარი. ნახოთ. საინტერესოა როგორ დაждდება აქ ფუტკარი. იმედია რაღაც მონსტრს არ დაგვიხატავს. დიდი იმედი მაქვს ამის. ეს ჯონი ფუტკარი. Ну. არ ვიცი ახლა რამდენად რეალურად ჩასვა ეს ყველაფერი რა. მაგრამ აზრს იმედია მიხვდით მეგობრებო. მე მგონი ის ვითომ აი ესე? კაი იყოს ესე. მეგობრებო, ეს არის ჩვენი მესამე სურათი და მე და ძმას ვენაცვალე ჯასავართ რა. ხვდებით. და მოდით ახლა აი აქ გავადიდოთ მოედანი. ქვევითაც ზევითაც. აი ეს. ნახოთ. ნახოთ რას დაგვიხატავს ხელოვნური ინტელექტი. რამდენჯერ ვთქვით დღევანდელ ვიდეოში ხელოვნური ინტელექტი. მე ღადავე ბიძმებს ვენასო. აბა დავაი. აბა მიდი. აბა ხავართ. ე. აჰა ძმო. მაგინდა რო ესე იყო, ესე გახდა. Ну, კარი სიმართლე გითხრათ. აი ეს ცოტა ვერ არის ხოძე. ეგ ვერ არის ხოძე. წაგუშლის ბიჭო ხა ამას? ა? წაგუშლის ვითომ ამასე? მოდი აბა. მოდი აბა ნახოთ. არა, მაგარი გასართობია მეგობრებო, სიმართლე გითხრათ. დაჭე კი შეყარეთ სურათები ძმაო. გაერთეთ. აი იმას თუ მაგრად გაგვიქრობს ახლა. ბაზარიც არა. ბაზარიც არ არის. ხადაობს.
ბევრად უკეთესია ეს. აი ეს ესეთი რაღაცები ხდება მოკლედ ხელოვნური ინტელექტის დახმარებით. მეგობრებო, მოკლედ აი ესეთი რაღაცების გაკეთება არის უკვე შესაძლებელი ხელოვნური ინტელექტის დახმარებით და რაც უფრო დრო გადის, უფრო და უფრო განვითარდება, დაიხვეწება და უფრო ბევრ პროგრამაში მოხდება მისი ინტეგრაცია, ასე რომ ვთქვათ. Ну, ეხა ეს კარგია თუ ცუდია, ეგ უკვე სხვა თემა, მაგრამ ну ესია. ხოხდებით. Амас ვერ გავექცევით ვერსად. Რაც შეეხება დღევანდელ ვიდეოს, მეგობრებო, ეს მეორე ნაწილი ვიდეოსი არავითარ შემთხვევაში არ მეიყოთ ისე როგორც ტუტორიალი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მე არ ვარ რაღაცა დიდი მცოდნე ფოტოშოპის, უბრალოდ აი ესე, რაც ვიცი ზედაპირულად, გაგიზიარეთ, გაჩვენეთ, როგორ რანაირად ხდება ხელოვნური ინტელექტის გამოყენება კონკრეტულად ფოტოშოპში. Რაც შეეხება კიდე ზოგადად ვიდეოს, მეგობრებო, დაწერეთ აუცილებლად კომენტარებში, რას ფიქრობთ ზოგადად აი ამ თემასთან დაკავშირებით, ვისაც გაქვთ კიდევ რამე დამატებითი ინფორმაცია, აუცილებლად ეგეც დაწერეთ კომენტარებში, იმიტომ რომ თქვენგან ძალიან ბევრს სწავლობ, ძალიან ბევრი სიახლე და ბევრი ინფორმაცია გაგებული, რისთვისაც უღრმესი მადლობა, მეგობრებო, თქვენ. და რა ვიცი, დღეისათვის ამით დაგემშვიდობებით, იმედია მოგეწონებათ, იმედია საინტერესო იყო მეტნაკლებად თქვენთვის ეს ვიდეო. Da, შეხვდებით ჩვენს შემდეგ ვიდეოებში. Დროებით. ახლანდის.